მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვისაუბრებთ როგორ დავაყენოთ Ubuntu-ს სერვერი, ამისათვის ჯერ შევქმნათ ვირტუალური მანქანა. ნედან სასწავლო იქნება ეს ვირტუალური სერვერი 25 გიგაბაიტს გავუკეთებთ სივრცეს და Ubuntu server დავაყენებთ 16.04 3 servers 64 ბიტიანს. კეთილი next აქაც დავტოვოთ 1024 მეგაბაიტი ანუ 1 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერება. შევქმნათ მყარი დისკი 25 არცაა საჭირო 25 ალბათ 20-ზე ყოფა 20 გიგაბაიტი create დავაჭიროთ general-ში არაფერი system-ში არაფერი არ გვინდა storage ხო ახლა უნდა ჩამოვტვირთოთ Ubuntu-ს სერვერის დისკი ეს შეიძლება გავაკეთოთ Ubuntu.com-ის Ubuntu.com საიტიდან აი ჩვენ გვაქვს დაუნლოუდები და ავარჩიოთ სერვერი. აქ არის სერვერი 16.03 long term support-ი ანუ ხანგრძლივი მხარდაჭერის მქონე და ახალი ბოლო ვერსია 17.10 მე ჩამოვტვირთე ეს ვერსია უბრალოდ აქ როგორც კი დააჭერთ ამას გამოიტანს ფანჯარას ეხლა გამოიტანს წეს თუნა გამოიტანს და აქ ჩამოვტვირთავთ ჩვენ ჩამოვტვირთული გვაქვს ამაზე დრო რო არ დაგვეკარგა უბრალოდ წინასწარ გავამზადე შესაბამისად storage-ში I'm CD-ROMs დავაჭერთ და ამოვარჩიოთ ჩვენი Ubuntu serveris diski აი სერვერი AMD ISO open ეგ არის OK-ს დავაჭირეთ და და network-ი უნდა გადავიყვანოთ bridging adapter-ზე OK დავიწყეთ ინსტალაცია დავაჭირეთ ინგლისურს ავირჩევთ და enter-ს დავტოვებთ არ გვინდა enter install Ubuntu server enter-ს დავაჭირეთ აქ ტექსტურ რეჟიმში მიდის კეთილი English ეს არის language ინგლისური ავარჩიეთ წამით enter country territory or area უნდა ჩამოვიდეთ other ვინაიდან საქართველოში ვართ ჩვენ აქ უნდა ავარჩიეთ Europe თუკი Fedora-სა და Red Hat-ის დისტრიბუტივებში ჩვენ აზიაში ვართ განხილული Slackware-შიც რაც შეეხება Ubuntu-ს Debian-ს აქ განხილული ვართ როგორც ევროპული ქვეყანა შევავარჩიოთ Georgia country base default locate settings country to base default locate settings on ავარჩიოთ ამ შემთხვევაში ეს default-ად რაც არის language ეს ავარჩიოთ you can try have your keyboard layout detected series key if you do not want to you can ну 30 წუთი წამოვითმინოთ ხდება keyboard-ის კონფიგურაცია 20 წამი დარჩა კეთილი ნოზე გადავიყვანეთ და დავაჭერეთ configure origin the keyboard English US დავტოვეთ please select the layout matching the keyboard for this machine English US ვტოვებთ აქაც და დაიწყო
hostname იყოს კოპალა PC არ გვინდა იყოს dato David PC full name for the new user აქ შევქმნათ უკვე ახალი user-ი დავარქვათ full name აბით გადავდივარ continuous-ზე ამ შემთხვევაში დავით username for იყოს დავითი იქ დავით PC ქვია hostname აქ user-ი ως დავითი აბით გადავედით enter-ზე choose password for new user ავარჩიეთ აქ თუ ვარსკვლავს ჩავსვავთ აიქ დავინახავთ რა პასვორდიც არის continue დავაჭირეთ ახლა უნდა იგივე პასვორდი შევიყვანოთ inscript your home directory ეს ნიშნავს რომ ჩვენ home directory-ის ანუ paroli დაეტება knows დავაჭერ იმიტომ რომ ეს ზედმეტი თავის ტკივილი იქნება თუმცა უსაფრთხოების მიზნით როცა სერვერი იქნება რეალურად მუშა, რატომაც არა შეიძლება ეს აქაც yes დავაჭიროთ, მაგრამ ეხლა არ გვინდა. No. Based on your present physical location, time zone at Tbilisi, აქაც აზე if this not correct, you ho. ანუ time zone-ი მოკლედ აზია თბილისი არის, და თუ თაგეთახმებით თუ Yes, correct. აქ თავაზობს დავაყენოთ guided use entire disk and set a LVM მოდი მე ხელით გავწერ ავარჩიოთ აი ჩვენი 21 გიგაბაიტიანი დისკი yes create new empty partition table კი ვეთანხმებით რომ უნდა შევქმნათ ერთილი და აი გამოჩნდა 21 გიგაბაიტი ახალი ცხრილი შეიქმნა partition-ების create new partition ჩემი წესის მიხედვით რა თქმა უნდა boots ცალკე გამოვყოფ primary იქნება booty beginning-ი აქ შევძვით exit 2 თუ უფრო სწრაფია თუმცა exit 4 სწრაფია მაგრამ მეტ რესურსს მოითხოვს დავაჭიროთ აქ enters booty ამოვარჩიოთ label-ი მე ჩავწერ მაინც boots თუმცა ეს ზოგჯერ არ არის აუცილებელი bootable flag-ზე ჩამოვდივართ enters დავაჭერთ და on-ად გადავაქცევთ და ბოლოში done settings up with partition დავაჭირეთ ეხლა swap area შევქმნათ create new partition ჩვენ გვქონდა 1 გიგაბაიტი და ამიტომ 2 გიგაბაიტ swaps გავაკეთებთ სამი შეიძლება გავაკეთოთ პრინციპში მაგრამ 2 იყოს არა საჭირო სამი continue logical იყოს არა primary beginning კეთილი და აქ enters დავაჭიროთ და ავარჩიოთ ქვემოთ swap area ავარჩიეთ done setting up the partition და კი სერვერზე პრინციპში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ გადავანაწილებთ სხვა ფოლდერებს ცალკე იქნება var tmp home ცალკე იქნება წესი დარიგით tmp კიდევ რაღაცები გამოიყოფა ხოლმე ცალკე მაგრამ ამ შემთხვევაში უბრალოდ გამოვყოთ მხოლოდ root-ი enters დავაჭიროთ create new partition დავტოვოთ 19 გიგაბაიტი continue logical stop exit 4
კი ბატონო, ყველაფერს დანარჩენს ტოვებთ. აი, რა ვქნა ეს უნდა ჩავწერო ეს label-ი. განუსაზღვროთ და done setting up the partition. კი ბატონო, შევქმნით. ჩამოვდივართ ბოლოში finish partitioning and write changes to disk. დავაჭირეთ. გადმოვიდეთ yes-ზე ისრებით, enter-ს დავაჭირეთ და დაიწყო დაყენება. ჩვენ ახლა ვაყენებთ VirtualBox-ში, აქ გვაქვს bridging-ი გაკეთებული, ინტერნეტს მიერთებულია. როდესაც ჩვეულებრივ კომპიუტერში აკეთებთ ამას, რომელიც მიერთებული არ არის, აი ესე სხვა კომპიუტერის საშუალებებით ადაპტერს არ იყენებს. იქ რაღაც მომენტში შეიძლება მოგთხოვოთ ინტერნეტის პასვორდი, თუ კაბელით არ ხართ მიერთებული. კაბელით თუ ხართ მიერთებული, ჩვეულებრივად გაივლის ამ ყველაფერს. თუ Wi-Fi-ით ხართ და დაინახა ადაპტერის დრაივერი დაკენდა თან და დაინახა, მაშინ შეიძლება პასვორდიც მოგთხოვოთ. ზოგჯერ პრობლემები არის ხოლმე Debian-ის დაყენებისას განსაკუთრებით, ლეპტოპებზე როცა აყენებ და Wi-Fi ადაპტერის აღქმა უწევს ხოლმე, მე მქონია პრობლემები ხოლმე Debian-თან ლეპტოპზე რო ვაყენებდი ხოლმე. ნახოთ Ubuntu-ზე რა იქნება. HTTP proxy information. If you need to use HTTP proxy access the outside world, enter the proxy. ანუ აქ proxy შეიყვანეთ, ამ შემთხვევაში არ შეყავს proxy. შემდეგში თუ დაგჭირდება, შეიძლება შემდეგ დავამატოთ. ტაბით გადავიყვანოთ continue-ზე და enter-ს დავაჭიროთ. How do you want to manage upgrades on this system? Install security updates automatically, manage without system with landscape. No automatic updates. No automatic updates დავუმატებ, პრინციპში ამას ხელით გავაკეთებ ხოლმე. შეგვიძლია ამაზე დავაყენო, მაგრამ ამას აპდეიტებს ხელით გავაკეთებ ხოლმე. ავტომატურზე მე შეიძლება გადაყვანა. ეხლა თავაზობს არჩევანს დავაყენოთ სხვადასხვა პაკეტები, მონიშნულია standard system utilities, დანარჩენი ჩვენ ასე ისრების გადაყვანით შეიძლება გადავიდეთ და space-ზე დაჭერით, ვარსკვლავი ჩავსვათ ან ამოვიღოთ. საქმე ისაა, რომ მე არ მინდა რაიმე დავაყენო გარდა სტანდარტული სისტემ utilities-ისა. ჩვეულებრივ სერვერს როცა აყენებენ, აი LAMP-ს ირჩევენ, ეს არის Linux, Apache, MySQL, PHP სერვერი. საკმაოდ კაი სერვერია, თუმცა ახალი სერვერებიცაა გამოსული, აყენებენ ასევე OpenSSH სერვერს ხოლმე. დაშორებული წვდომის მიზნით. ჩვენ დავტოვებთ ახლა მხოლოდ ამ სტანდარტ system utilities, გადავდივართ enter ისა ტაბით continue-ზე და continues დავაჭერთ.
ეს მინდა გავაკეთო, იმიტომ რომ შემდეგ ხელით დავაყენოთ, აი ნულიდან დავაყენოთ ყველაფერი სასწავლო მიზნით. აყენებს bootloaders, ანუ ჩატვირთვის მენეჯერს grab ors. ფაქტიურად უკვე სრულდება დაყენება. იცემდი სად დავაყენო? Install the grab bootloader in the master boot recorder-ში. კი, yes დავეთანხმეთ. To the awkward ჩვენ აქ შევხვენით მხოლოდ finish the installation continues დავაჭიროთ შევხვენით ახალი user-ი როგორც მახსოვს root-ი არ იყო შექმნილი Debian-ში იქნება ხოლმე root-ი ახლა შევამოწმოთ ამ ყველაფერს
და ეს არის უსაფრთხოების მიზნით, იმიტომ რომ რუთის პრივილეგიები, უფლებამოსილებები ამჟამად არ მუშაობს. ამისთვის მთელი რეგიონზე, მთელი რაღაცები უნდა გავაკეთოთ, რომ რუთი გავააქტიუროთ, თუ ამის საჭიროება იქნება. როგორც წესი არის ხოლმე ამის საჭიროება სერვერებზე. აი ახლა მაგალითად რო შევყვანოთ root, დავაჭიროთ password. ვაუ. ესე იგი აღარ მხსოვებია და რუთი გქონია. ხო, არა. ახლა გვეუბნება დავით PC login. რუთი არა გვაქვს გააქტიურებული. დავით ავსწამით. ეს რა ვქენი კაცო. login დავით და შევყვანოთ password-ი. კი ბატონო, შევედით ჩვენ აკაუნტში, დავითის აკაუნტში, აქედან შეგვიძლია თუ გავაკეთოთ. ახლა ვნახოთ, ვთქვათ, ჩვენ დავით ადმინისტრატორების ჯგუფში, სუდოერების ჯგუფშიაც ავართ, აი ეგერ ჩანს, sudo deep. ამის შევძლებთ რაღაც манипуляციების ჩატარებას, რომელიც დაგვეხმარება მე რუთის გააქტიურებაში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ჩვენი ვიდეოს მიზანი იყო გვენახა როგორ დავაყენოთ ძალიან მინიმალური ვერსია სერვერისა, Ubuntu სერვერისა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი, გამოიწერეთ. მე კი გემშვიდობებით მომავალ ვიდეო სესიამდე.